პირველი ქართული არხი, რომელიც გათავისუფლებულ ირპენში შევიდა. ირპენი მიწასთან არის გასწორებული. ჩვენ გავიმარჯვებთ, რადგან სიმართლე ჩვენს მხარესაა. კურიერის ექსკლუზიური კადრები ცხედრებით მოფენილი და ჯერ კიდევ სიცოცხლისათვის საშიში დანაღმული ქალაქიდან. ჩვენ უკრაინის არმია გთხოვს, რომ დროულად დავტოვოთ ტერიტორია. რა ხდება ქუჩებში და რა ხდება ცნობილი ხიდის ქვეშ, რომელსაც თავს ასობით ადამიანი აფარებდა. ორჯერ გაწვეული იგორ დოლგოვი, დიპლომატიური დემარში თუ საკუთარი ელჩის მუშაობით უკმაყოფილო კიევი. თუ არ იქნება იარაღი, არ იქნება სანქციები. გთხოვთ, მოძებნეთ სხვა სამსახური. ელჩი მოხსნილია. უახლოესი მეგობრისგან გაჭირვების დროს სრულ თანადგომას ელოდები და არა პოლიტიკურ კინკლაობას. საქართველო აკეთებს იმაზე მეტს, ვიდრე შეუძლია, როდესაც ჩვენი ტერიტორია ოკუპირებულია. რა უნდა ზელენსკის თბილისისგან და რა პრეტენზიები აქვს მაროკოსთან? რეფერენდუმად წოდებული ანექსია. ტერიტორიების მიტაცების პუტინის სქემა ცხინვალის რეგიონში ამუშავდა. დღეს სამხრეთ ოსეთს შეუძლია რუსეთის ფედერაციაში შევიდეს როგორც რუსეთის სუბიექტი. ანატოლი ბიბილოვის საკუთარი რესპუბლიკის ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობაზე უარს ამბობს და რუსეთზე მიერთების რეფერენდუმს ნიშნავს. ოკუპაციის პირობებში არანაირი რეფერენდუმს არ ექნება, არანაირი იურიდიული ძალა. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და სანდრო სანაიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9:00-ზე. დღეს 31 მარტია, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. კურიერი ირპენში იყო რუსთავი ორი პირველი ქართული ტელევიზია, რომელიც რუსებისაგან განადგურებულ ქალაქში შევიდა. რამდენიმე წამში თქვენ ნახავთ ექსკლუზიურ კადრებს უკრაინის დედაქალაქიდან 30 კილომეტრში მდებარე დასახლებიდან, სადაც გადაადგილება ამ წუთებში სახიფათოა. მიუხედავად იმისა, რომ ირპენს ახლა უკრაინის შეარაღებული ძალები აკონტროლებენ ქალაქში, მოძრაობა სიცოცხლისათვის მაინც საშიშია. დანაღმულია ყველაფერი, ცხედრები ყრია ყველგან, ქუჩებში, საცხოვრებელი სახლების ეზოებში, ცნობილ ხიდზე, რომელსაც უამრავი ადამიანი აფარებდა თავს. ეზოებში შესვლა ამდრომდე აკრძალულია, არ შეიძლება ტყეში სიარული, ნაღმებია ქუჩების დიდ ნაწილზეც. ქალაქზე პერიოდულად ამდრომდე ხორციელდება საჰაერო იერიშები. ირპენში ახლა უპირველესი ამოცანა ცხედრების მოძიებაა. წინასწარი მონაცემებით მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლის რაოდენობა 300-ს ცდება. განადგურებული და დაზიანებულია საცხოვრებელი სახლების ნახევარი. კურიერმა დღეს ეს ყველაფერი გადაიღო და ასევე ჩაწერა უკრაინის შეიარაღებული ძალების ორი გენერალი. ლიკა ალელიშვილი და ნიკა ლეჟავა ირპენში CNN-ის, Sky News-ის და Al Jazeera-ს ჟურნალისტებთან ერთად შევიდნენ და კიევში ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ. სწორედ კიევიდან ჩავრთოთ ახლა მათ პირდაპირ ეთერში. ლიკა, მოგუყვევი, როგორ შეძლეთ ირპენში შესვლა და გადაადგილება და რა დაგხვდათ რუსების მიერ განადგურებულ ქალაქში? დიახნათია, ირპენში შესვლა არის საკმაოდ რთული, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა კონტროლი დაიბრუნეს ქალაქზე. ირპენზე ისევ ხორციელდება საჰაერო იერიშები, მაგალითად გუშინ ღამით, ასე დღეს დილითაც დაიბომბა ქალაქის ერთი ნაწილი ოკუპანტების მხრიდან. ჩვენ სანამ ქალაქში შევიდოდით, გაგვათიშინეს მობილური ტელეფონები, რადგან არსებობდა საფრთხე მორიგი თავდასხმისა. შესაბამისად ჩვენ ყველანაირი კომუნიკაციის გარეშე უკრაინის შეიარაღებული ძალების სპეცრაზმის წარმომადგენლებთან ერთად გადავაადგილდებოდით ქალაქში. გვქონდა ძალიან ცოტა დრო იმისთვის, რომ გადაგვეღო იქ არსებული სიტუაცია, რადგან როგორც ჩვენ სამხედროები გვეუბნებოდნენ, არსებობდა ძალიან დიდი საფრთხე. დიდი საფრთხე იყო იმის გამოც, რომ ოკუპანტებმა სანამ ქალაქს დატოვებდნენ, ქუჩები, კორპუსების მიმდებარე ტერიტორიები და ქალაქ ირპენის ზოგადად დიდი ნაწილი დანაღმული დატოვეს. ეს ირპენის დაანგრეული ხიდია, უფრო სწორად კი მისი ნარჩენები. ომის დროს ადგილობრივების ერთ-ერთი ყველაზე დიდი თავშესაფარი და ადამიანური მსხვერპლის ადგილი. უკრაინის დედაქალაქიდან 28 კილომეტრით დაშორებულ ქალაქში დღეს კურიერის კამერა შევიდა. ამ ყველა მანქანაში მშვიდობიანი მოქალაქეები ისხდნენ, რომლებიც ცდილობდნენ დაეტოვებინათ ქალაქი ირპინი. ოკუპანტებმა ცეცხლი გაუხსნეს და ყველა მათგანი დაიღუპა. ახლა უკრაინელები მოქალაქეების ცხედრების გაყვანას ცდილობენ ტერიტორიიდან. სამხედროები ახლა დაღუპულების დასაფლავებას ცდილობენ, თუმცა მანამდე იყო კიდევ უფრო დიდი ტკივილი. ირპენში ადგილობრივები ახლობლებს, მეზობლებსა თუ უბრალოდ უცნობებს პირდაპირ ქუჩებში, ეზოებსა და პარკებში მარხავდნენ.
Очень было страшно. Сашинеле бахтебода, ყოველწუთს ბომბავდნენ, ისროდნენ, სულ სარდაფშები ყავით, ძალიან გვეშინოდა, არაფერს გვეუბნებოდნენ. Თუ გარეთ ვინმეს დაინახავდნენ, უმიზეზოდ ისროდნენ. Უმძიმესი დღეები გამოვიერეთ, აი აქ დედაშვილი მოკლეს ეზოში. Აქვე დავასაფლავეთ, ესეც ძლივს მოვახერხეთ. Კიდევ ერთი ჩვენი მეზობელი კაციც მოკლეს ეზოში. Убралод მიდიოდა და რუსმა ჯარისკაცებმა ესროლეს. Ყველას ესროდნენ, ძალიან ბევრის ცხედარიც კი არ ვიცით სად არის. Აქ ყველას თავისი ისტორია აქვს. გადარჩენილები კურიერთან მტერთან გატარებულ მძიმე დღეებს იხსენებენ. Ძარცვა, ძალადობა და მშვიდობიანი მოქალაქეების მისამართით უმიზეზოდ გახსნილი ცეცხლი. Ეს ირპენისთვის ყოველდღიურობის ნაწილად იყო ქცეული. Мы сильные, мы вся победа за нами, потому что мы сильные, нас не сломать. Ჩვენ ძლიერები ვართ, ისინი ვერ დაგვამარცხებენ. Მე აქ ვიყავი პირველივე დღიდან. Ძალიან მძიმე იყო, მაგრამ იმედი არ დაგვიკარგავს. Ჩვენ უკრაინელები ძლიერები ვართ და ვიცოდით, რომ ჩვენი ჯარისკაცები გადაგვარჩენდნენ. Были до сегодняшнего дня. დღეს უკვე ჩვენი უკრაინელი სამხედროები დგანან ქუჩებში და შეგვიძლია ქალაქი ისე დავტოვოთ, რომ არ გესროლონ და მოკლან. ჩემს მანქანას ოკუპანტების ტანკი დაეჯახა შუშაკი მოროდიორმა ოკუპანტებმა, იმიტომ დამიმსხვრეს, რომ აკუმულატორის მოპარვა უნდა. დადიოდნენ და ყველაფერს ზარცვავდნენ. Უმძიმესია ეს მდუმარი ადგილი, საცხოვრებელი კორპუსის ეზო, სადაც ახლა ერთი ადამიანიც კი არ არის დარჩენილი. ნაწილმა ქალაქიდან გაღწევა მოახერხა. ნაწილი კი რუსმა ოკუპანტებმა მაშინ მოკლეს, როცა სამშვიდობო დერეფნით ფრონტის წინა ხაზის დატოვება სურდათ. აქ სამეზობლო გადარჩენას ერთად ცდილობდა. ადგილის შენობასთან, სადაც მშვიდობიანი მოქალაქეები ომის მძიმე პერიოდს ერთად ებრძოდნენ, ახლაც შემორჩენილია. Мас შემდეგ რაც ეს საცხოვრებელი корпуსი ოკუპანტებმა ქალაქ ირპინში დაბომბეს, ადგილობრივი მაცხოვრებლები აქ ჩამოვიდნენ. დაბომბების დროს თავს აფარებდნენ სწორედ ამ ადგილს, დანარჩენ პერიოდს კი ატარებდნენ ეზოში, აქ მოწყობილ სამზარეულოში, სადაც ამზადებდნენ საკვე პროდუქტებს და მთელი დღის განმავლობაში აქ რჩებოდნენ, რადგან სახლში ვეღარ შედიოდნენ. ეს ნახევრად განადგურებული ეკლესია ადამიანური ისტორიებითაა დამძიმებული. ადგილობრივები რიგ შემთხვევაში მას თავშესაფრადაც იყენებდნენ. თუმცა აგრესორმა არც წმინდა სახლი დაინდო და ტაძარი დაბომბა. ეკლესიასთან სასტიკად მოკლეს დედა, მისი ორი შვილი და შინაური ცხოველი. მტრის მიერ ოკუპირებული ქალაქი უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დაიბრუნეს. კონტროლის ხელში აღების შემდეგ ქალაქში შესულ კურიერის კამერას ყველა ქუჩაზე რუსული განადგურებული მძიმე ტექნიკა დახვდა. სოფლიოში ყველასათვის ცნობილი რუსული ტექნიკა, წარწერით ზეტი, უკრაინის ტერიტორიაზე ნადგურდება. ეს ახლა შეიძლება მხოლოდ ჯარჩი გამოიყენონ. ოკუპანტებმა იცოდნენ, რომ ქალაქის დატოვება მოუწევდათ. ამიტომ ირპენის დიდი ნაწილი დანახმული დატოვეს. მიუხედავად იმისა, რომ კონტროლი უკრაინამ უკვე დაიბრუნა, ქალაქი კვლავ ინტენსიური დაბომბვის წერტილად რჩება. მტერმა ირპენზე საჰაერო იერიში დღესაც მიიტანა. კიევში ამ დროისთვის საჰაერო თავდასხმის საფრთხე არის ისევ გამოცხადებული, მაშინ როდესაც ჩვენი რეპორტაჟი გადიოდა ეთერში სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე წუთის წინ მოხდა იყო ძლიერი აფეთქების ხმა, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა არ ვასახელებთ უკრაინის დედაქალაქის უსაფრთხოებიდან გამომდინარე იმ ლოკაციას, სადაც ეს აფეთქება მოხდა. Мадлоба, ეს ლიკალელიშვილი იყო, რომელიც ყველაზე სახიფათო ადგილებიდან და ტერიტორიებზე ახერხებს შესვლას და დანგრეული ქალაქების გადაღებას. რუსთავიორის მიერ ირპენში გადაღებულ ექსკლუზიურ მასალას ჩვენ ონლაინ რეჟიმში ამ წუთებშიც ვიღებთ და უფრო ვრცელ რეპორტაჟს და ახალ კადრებს თქვენ უკვე კურიერის დასრულებისთანავე სანდრო კაჭახიძის და ალთო გვასალიას კურიერი პიესში იხილავთ. ჩვენი გადამღები ჯგუფი კი, როგორც ნახეთ, უკვე დაბრუნდა კიევში, სადაც დღის განმავლობაში კიდევ ერთი ძლიერი აფეთქება მოხდა უკრაინის დედაქალაქში. ახლა უსაფრთხოების განსაკუთრებული ამებია მიღებული იმის გამო, რომ რუსეთმა არისარგებლოს გავრცელებული ინფორმაციიდან კადრებით კიევში იგრძელება ყველანაირი სამიზნეების, მათ შორის დაბომბილი ობიექტების გადაღება. გავრცელდა მხოლოდ ერთი კადრი, სადაც კარგად ჩანს ძლიერი დაკვამლიანება. უკრაინის სახმელეთო ჯარების მეთაური აცხადებს, რომ მსგავსი აფეთქეები კიდევ იქნება და კიევის საჰაერო თავდაცვის სისტემა ამისათვის მომზადებულია. დღესვე გენერალმა გრუზევიჩმა თქვა, რომ უახლოეს 2-3 დღეში უკრაინის სამხედროებისგან კარგი ამბები იქნება.
Ახლა ნახოთ რა ხდება უკრაინის სხვა ქალაქებში და როგორ ჩაიარა გასულ მაღამე. მარიუპოლი კვლავ ალყაშია, თუმცა არის დაპირება, რომ დერეფანი ხვალ გაიხსნება. ძირითადი აქცენტი რუსეთს ლუგანსკისა და დონეცკის იმ ტერიტორიებზე აქვს გადატანილი, რომლებსაც ამ დრომდე ვერ აკონტროლებს. ისე ვიბომბება რუსეთის საზღვართან 30 კილომეტრში მდებარე ხარკოვი, რომელზეც გასულღამეს რამდენიმე სარაკეტო იერიში განხორციელდა. რუსეთის ახალი სამიზნეები უკრაინაში ახლა ნავთობბაზები და გასადენებია. იერიში მიტანილია საწვავის 4 საცავზე. მათ შორის არის დნიპრო, უკრაინის სიდიდით მესამე ქალაქი, სადაც მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ამ ქალაქმა 36 დღის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე დარტყმა მიიღო. მათ შორის იყო იერიში აეროპორტზე, რომელიც სერიოზულად არის დაზიანებული. ამჯერად რუსეთმა დნიპროს ნავთობბაზა გაანადგურა. პირველი მარტის შემდეგ პირველად ალყაში მოქცეული მარიუპოლიდან მშვიდობიანი მოსახლეობის გამოსაყვანად საევაკუაციო დერეფნები შეთანხმდა. ოფიციალურმა კიევმა შეტყობინება წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტისგან მიიღო. მარიუპოლისკენ მიმავალ მარშრუტზე ჩვენ 45 ავტობუსს ვგზავნით. ვასილკოვოში რუსეთის საგუშაგოს გასავლელად 28 ავტობუსმა ნებართვა უნდა აიღოს. ასევე ზაპოროჟიედან უკვე 17 ავტობუსი გავიდა. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ავტობუსი მარიუპოლში ჩავიდეს და ავიყვანოთ ხალხი, ვინც ჯერ ქალაქის დატოვება ვერ შეძლო. მარიუპოლის მერის განცხადებით, საპორტო ქალაქიდან 100,000-მდე მოქალაქის ევაკუაცია ხვალ მოხდება. ქალაქის დებლოკირების მოლოდინში არის აზოვის ბატალიონის მეთაური, რომელიც დიმიტრი გორდონთან ინტერვიუში რუსი ოკუპანტების მხრიდან ძალადობის გადაცების, მშვიდობიან მოქალაქეებზე თავდასხმების მძიმე ისტორიებს ყვება. იმედი გვაქვს, რომ მარიუპოლის დებლოკირება მოხდება. აქ შუბლზე იარაღი მიბჯენილ მშვიდობიანებს რუსეთის მიმართულებით იტაცებენ. ბიჭებს გულის შიმშილისგან მისდით. ჩამს დღეში ერთხელ. ვისწავლეთ ეკონომია. მარაგები სრულდება, მაგრამ ამ ქალაქს ბოლო ამოსუნთქვამდე დავიცავთ. სამწუხაროდ სიმართლეა, რომ თოვლს ვაგნობთ ან წყალს გამათმობლები დავსვამთ. ასეა დაჭრილების შემთხვევაშიც. აქ ჰუმანიტარული კატასტროფაა. ომის დანაშაულის დამამტკიცებელ ვიდეო მასალებს რუსი ოკუპანტების სოციალურ ქსელში თავად ავრცელებენ. ამ კადრებში კარგად ჩანს, როგორ ბომბავენ რუსული ტანკებით მშვიდობიანი მოსახლეობის საცხოვრებელ სახლებს. აქ კი რამზამ კადიროვის რაზმის წევრები ისედაც მიწასთან გასწორებულ მარიუპოლში განადგურებულ შუქნიშნებს ესვრიან. ჯოჯოხეთი ხდება მარიუპოლში. ცხოვრებაში არსად მინახავს ასეთი საშინელება. ხალხს შია და წყურია, იხოცებიან. ხალხი ძაღლის საჭმელს ჭამს. ეს ოკუპანტებისგან დაბომბილი სოფელი იასნოროდკა. მიუხედავად იმისა, რომ ირგლივ არც ერთი სახლი გადარჩენილი არ არის, ადგილობრივები მაინც შინბრუნდებიან. სერხიოს ხელში დაბომბილი საბჭოთა მედლები უკავია, რომელიც განსაკუთრებული თავდადებისთვის აქვს მიღებული. დღეს კი ამ დამწვარი ჯილდოს გარდა აღარაფერი გააჩნია. არასდროს მიფიქრია, რომ მსგავსი რამ შეიძლებოდა მომხდარიყო. ჯარში რუსებთან ერთად მსახურობდით. ჩვენ მეგობრობდით და დარწმუნებულები ვიყავით, არასდროს შევებრძოლებოდით ერთმანეთს. მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ჩვენ ილუზიებში გვიცხოვრია. ეს არის რუსული მშვიდობა, რომელიც ებრძვის ადამიანებსა და მთელ სამყაროს. დაღუპულთა რიცხვი 19-მდე გაიზარდა მიკოლაევში, სადაც საჰაერო დარტყმის შემდეგ სამძებრო ღონისძიებები ამ დრომდე გრძელდება. დღეს საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობდა ხარკოვის ცენტრში. ქალაქის სიახლოვეს დაიბომბა ფერმა. მთელი ღამის განმავლობაში არ შეწყვეტილა აფეთქებების ხმა მთლიანად ხარკოვის ოლქშიც. ფაქტიკურად აგრძელებს ტერიტორიების დაბომბვას ისვნიან არტილერიიდან, ნაღმწყორცნებიდან, ქვედა საცეცხლე რეაქტიული სისტემიდან სიტუაციის დესტაბილიზაციისთვის, რაც ხელს უშლის ცხოვრების ნორმალურად დაბრუნებას. ყველაზე კრიტიკული წერტილი იზუმია, სადაც ბრძოლა გრძელდება. ლუგანსკის ოლქის ქალაქ ლისიჩანსკში რუსული ჭურვი საცხოვრებელ სახლს დაეცა. თავდასხმას 1 წლისა და 7 თვის ბავშვის სიცოცხლე მსხვერპლა. ახლა ექიმები მისი უფროსი ძმის გადარჩენისთვის იბრძვიან. უკრაინის ოფიციალური უწყებების ინფორმაციით, ომმა უკრაინაში 158 ბავშვის სიცოცხლე შეიწირა. რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკეები ხვალ 1 აპრილს განახლდება, თუმცა ამჯერად ის კვლავ ონლაინ ფორმატში გაგრძელდება. პუტინისა და ზელენსკის შეხვედრა, როგორც ჩანს, ჯერ ნაადრევია, ჯერ ერთმანეთს საგარეო საქმეთა მინისტრები ლავროვი და კულება უნდა შეხვდნენ. ცეცხლის შეწყვეტის წინაპირობები, რომ არ არის, ამაზე იტალიის პრემიერ-მინისტრმაც გააკეთა განცხადება, რომელიც რუსეთის პრეზიდენტს ტელეფონით ესაუბრა. ამის დრო ჯერ არ დამდგარა, ასე უპასუხა მარიო დრაგის ვლადიმერ პუტინმა. თავისუფლ ორ პრეზიდენტთა მოლაპარაკების გამართვას გეგმავს რეჯეპ ტაიპ ერდოღანი. თურქეთის პრეზიდენტი აცხადებს, რომ
რომ ის პირადად შეხვდება ვოლოდიმირ ზელენსკის და ვლადიმერ პუტინს. ანკარამ უკვე დაადასტურა, რომ ის მზად არის უკრაინის უსაფრთხოების ერთ-ერთი გარანტორი გახდეს. იგივე თქვეს გერმანიამ და დიდმა ბრიტანეთმა. რაც შეეხება შეერთებულ შტატებს, ჯო ბაიდენს ეს კითხვა რამდენჯერმე დაუსვეს, თუმცა მან კონკრეტული პასუხისგან თავი შეიკავა. სტამბოლის მოლაპარაკებებს ხვალ რომ გაგრძელება ექნება, მედია სამის შესახებ დავით არახამი ამუთხრა. ომის ბედზე დიალოგს დელეგაციების წარმომადგენლები ამჯერად ონლაინ ფორმატში განაახლებენ. უკრაინული დელეგაციის ხელმძღვანელი ვარაუდობს, რომ მომდევნო კვირისთვის უკვე მზად იქნება შეთანხმების პროექტი, რომელიც ზელენსკისა და პუტინს ერთი მაგიდის გარშემო ერთმანეთის პირისპირ დასვამს. არახამია მოწინააღმდეგეს ისიც შეახსენა, რომ მისი ქვეყნის ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით რეფერენდუმის გამართვას ერთი წელი დასჭირდა. სტამბოლის ისტორიულ სასახლეში გამართულმა მოლაპარაკებებმა ომის დასასრულის დასაწყისისთვის საფუძველი ორი დღის წინ გააჩინა. ვოლოდიმირ ზელენსკი სკეპტიკურად არის განწყობილი და არც ერთი რუსული სიტყვის არ შეერა. უკრაინის მეექვსე პრეზიდენტმა პუტინს დღესაც უთხრა, რომ მშვიდობა ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე არ იქნება. ითქვა კიევიდან და ჩერნიგოვიდან ჯარის გაყვანის შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის გაყვანა, არამედ ჩვენი მებრძოლების მიერ ოკუპანტების განდევნის შედეგი. ამავდროულად ტერი დონბასზე ახალი შეტევისთვის ჯარებს აგროვებს, მაგრამ ჩვენ ამისთვის ვემზადებით. ჩვენ არავისი გუჯერა, არც ერთი ლამაზი სიტყვის და ჩვენ არაფერს დავთმობთ. თურქეთში მიღებული გზავნილები მოსკოვში უკვე ჩატანილია, თუმცა პუტინს ახალი არაფერი უთქვამს. ძველი ის არის, რომ ცეცხლის შეწყვეტას ჯერ არაპირებს. აგრესორი ქვეყნის პრეზიდენტი სატელეფონო საუბრებში მსოფლიო ლიდერებს არწმუნებს, რომ სამხედრო ოპერაციის შესაჩერებლად ნიადაგი ჯერ არ მომზადებულა. ლიდერისგან განსხვავებით უფრო მკაფი ოპოზიცია აქვს სერგეი ლავროვს. დიპლომატი სტამბოლის სამშვიდობო დიალოგში წინსვლასაც ხედავს. რუსულ დიპლომატიაზე სერგეი ლავროვმა ჩინეთიდან ისაუბრა. საგარეო საქმეთა მინისტრის შეფასებით კიევის მიერ უკრაინის არაბირთული და უბლოკო სტატუსის დადასტურება პროგრესია. ლავროვს მიაჩნია, რომ ყირიმისა და დონბასის საკითხი სამშვიდობო დიალოგმა უკვე გადაწყვიტა. სტამბოლში გამართული მოლაპარაკებების შედეგებს პოზიტიურ წინსვლად ვაფასებთ. ეს ჯერ კიდევ არ არის დასრულებული შედეგი, მაგრამ ის ფაქტი, რომ უკრაინელმა მომლაპარაკებლებმა აღიარეს უკრაინის არაბირთული და ბლოკს მიღმა სტატუსის აუცილებლობა, მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანი პროგრესია. ისევე როგორც პროგრესად მიმაჩნია უკრაინელი კოლეგების მიერ იმის გაგება, რომ ყირიმისა და დონბასის საკითხები საბოლოოდ არის გადაწყვეტილი. სტამბოლის მოლაპარაკებების შედეგად რუსეთმა ტანკები უნდა გაიყვანოს კიევიდან და ჩერნოგოვიდან. თანხმობა ევროკავშირზე და უარი ნატოზე. სანაცვლოდ უკრაინა სხვა სახის თავდაცვით მექანიზმს მოითხოვს. სავარაუდოდ რუსეთმა მოთხოვნების სიიდან გააუქმა დენაციფიკაციისა და დემილიტარიზაციის მოთხოვნა, ასევე რუსულიანი სტატუსის საკითხი. ყირიმი კი შესაძლოა 15-წლიან სასაუბრო თემად გადაიქცეს, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ პუტინი ამ საკითხს დათანხმდეს. კრემლის მშვიდობიანი ნაბიჯების არ შეერა არც სტოლტენბერგს. ჩვენ შეგვიძლია გამსაჯოთ რუსეთი მხოლოდ მისი ქმედებებით და არა მისი სიტყვებით. ჩვენი სადაზვერო მონაცემების მიხედვით, რუსეთს დანაყოფები კი არ გაჰყავს, არამედ აჯგუფებს. რუსეთი ცდილობს გადააჯგუფოს, მიაწოდოს მარაგები და გააძლიეროს თავისი შეტევა დონბასის რეგიონში. ამავე დროს რუსეთი ინარჩუნებს ზეწოლას კიევსა და სხვა ქალაქებზე, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ველოდოთ დამატებით შეტევით ქმედებებს, რასაც მეტი ტანჯვა მოხდება. ჯო ბაიდენი ისეთი გადაწყვეტილების მიღებას არაპირებს, რომელიც ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის პირდაპირ სამხედრო დაპირისპირებას გამოიწვევს. ასეთია თეთრი სახლის პოზიცია. შესაბამისად, ამ თემაზე სასაუბრო ჯერ მზად არ არის ოფიციალური ვაშინგტონი. დიდი ბრიტანეთისა და გერმანიის მთავრობების წარმომადგენლებმა უკვე ღიად განაცხადეს, რომ განიხილავენ გახდნენ უკრაინის გარანტორი ქვეყნები უსაფრთხოების საკითხებში. თანახმაა თურქეთიც, თუმცა დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა ისიც, რომ ოფიციალური ანკარა ომში ჩართვას გამორიცხავს. უკრაინაში დაღუპულ კიდევ ერთ ქართველ მებრძოლს დავით გობეჯიშვილს მშობლიურ ტყიბულში მიასვენებენ. მანამდე კი სამოქალაქო პანაშვიდი ქაშუეთის ეკლესიაში გაიმართება. ქართველი მებრძოლი კიევთან ახლოს სწორედ ირპენში დაიღუპა, სადაც დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი იყო შესული. ცხედარს, რომელიც სამშობლოში გამთენიისას ჩამოასვენეს, აეროპორტში პატივით დახვდნენ. დავით გობეჯიშვილის ჩამოსვენება ლვოვიდან პოლონეთის გავლით საქართველოს მთავრობის ხელშეწყობით მოხერხდა. უკრაინაში მიმდინარე ომში უკვე 4 ქართველი მებრძოლია დაღუპული. მე ვარ საქართველოს გმირის ვახტანგ გზირიშვილის დედა და საქართველოს გმირის ბადრი გზირიშვილის ქვრივი. ამიტომ სადაც თითოეული ჯარისკაცი გარდაიცვლება, ყველგან დავდივარ მე. მე მინდა მიუსამძიმრო საქართველოს, სრულიად საქართველოს და მიუსამძიმრო მათ ამ ჩვენი გმირების
ოჯახებს. ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნება, ვაჟკაცი, აი უშიშარი, ნამდვილი მეგობარი, ნამდვილი მებრძოლი, ნამდვილი პატრიოტი. ეს ბიჭები ოთხივე იყვნენ ჩემი მეგობრები. ეს ბიჭები არ არიან მარტო გმირები საქართველოს და უკრაინის. ეს ბიჭები არიან მთელი კაცობრიობის გმირები. უკრაინის ელჩი, რომელიც გუშინ ზელენსკი მაროკოში წარგზავნილ დიპლომატთან ერთად მოხსნა დროის ფუჭის ხარჯვის მიზეზით სამუდამოდ მიდის თბილისიდან. ჩვენ არ ვიცით, რა სითხოს უკრაინა მაროკოსგან და რა ვერ გააკეთა მისმა ელჩმა დედაქალაქ რაბატში, მაგრამ ის, რომ კიევი თბილისით უკმაყოფილოა, ერთ თვეში ორჯერ გაწეული ელჩითაც დასტურდება. ერთი ნაწილისთვის ეს ელჩის მუშაობითაა განპირობებული, მეორე ნაწილისთვის კი დიპლომატიური დემარშია. ფაქტი, ერთი ელჩი ამ დრომდე მუშაობს ბელარუსში, ქვეყანაში, საიდანაც უკრაინის ტერიტორია პერიოდულად იბომბება, გაწევის რიგში არც რომელიმე სხვა პოსტსაბჭო და ქვეყანა დგას, მათ შორის არც ისინი, ვინც რუსეთის წინააღმდეგ უკრაინის მხარდამჭერ რეზოლუციებს მხარი არც ერთხელ არ დაუჭირეს. განსხვავებით საქართველოსგან, რომელმაც რუსეთის აგრესიის საწინააღმდეგო დოკუმენტებს ხმა ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე მისცა. საქართველოს ელჩი ასევე რჩება ომში მყოფ ქვეყანაში, საიდანაც სხვა ქვეყნებმა დიდი ხანია გაიყვანეს მისიები. როგორც ჩანს, ეს კიევისთვის საკმარისი არ არის. არ იქნება იარაღი, არ იქნება სანქციები, არ იქნება შეზღუდვები რუსული ბიზნესისთვის. გთხოვთ, ეძებოთ სხვა სამსახური. ეს არის ზელენსკის ულტიმატუმი, რომელმაც რიგში სამხრეთ ამერიკა, ახლო აღმოსავლეთ და აფრიკის ქვეყნებს ჩააყენა. საქართველოში უკრაინის ყოფილი ელჩი იგორ დოლგოვი ამ დრომდე თბილისში იმყოფება. დიპლომატი დაღუპული ქართველი მებრძოლის დავით გობეჯიშვილის სამოქალაქო პანაშვიდზე ქაშვეთის ეკლესიაში მივიდა და ტერიტორია კომენტარის გარეშე დატოვა. იგორ დოლგოვი საქართველოში უკრაინის დიპლომატიურ მისიას ვეღარ უხელმძღვანელებს, რადგან მისი საქმიანობით უკრაინის პრეზიდენტი უკმაყოფილოა და ელჩი უკვე გაწეულია. Сегодня у меня был арсебобен исетები, რომლებიც ხუებთან ერთად სახელმწიფოს დასაცავად მოქმედებენ იმისთვის, რომ უკრაინამ თავისი მომავლის არჩევა შეძლოს. ჩვენ ვაფასებთ თითოეული ადამიანის ქმედებას და არიან ისეთები, რომლებიც დროს კარგავენ და მუშაობენ მხოლოდ იმისთვის, რომ თანამდებობაზე დარჩნენ. დღეს ხელი მოვაწერე, რომ ერთ-ერთი ასეთი ადამიანი ელჩი გამოვიწვიო მაროკოდან, ასევე მივიღე გადაწყვეტილება დავაბრუნო ელჩი საქართველოდან. დიდი პატივისცემით, თუ არ იქნება იარაღი, არ იქნება სანქციები, არ იქნება შეზღუდვები რუსული ბიზნესისთვის. გთხოვთ, მოძებნეთ სხვა სამსახური. თავის დროზე კონსულტაციებზე გაწევა, ახლა მოხსნა ელჩის, თავის დროზე ვთქვით, რომ ეს ჩვენ არ მიგვაჩნდა სამართლიან გადაწყვეტილება. ამ პოზიციის მიუხედავად, პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ საომარი მოქმედებების პარალელურად საქართველო უკრაინისადმი სოლიდარობას არ შეწყვეტს და მხარდაჭერას განაგრძობს როგორც საერთაშორისო, ასევე ჰუმანიტარული მიმართულებით. ეს არ არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ შეფასებებზე. ეს საკითხები იმდენად უმნიშვნელო არის იმ საერთო მიზანთან შეფარდებით, ასაც ქვია ადამიანური ტრაგედიების დასრულება, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ამ ეტაპზე რაიმე ამ საკითხთან დაკავშირებით ზედმეტ კომენტარს არ ვაკეთებ. მართველი გუნდის მიერ უკრაინისადმი გამოხატული მხარდაჭერა არასაკმარისია საპარლამენტო ოპოზიციისთვის. ოპონენტები ქართულ ოცნებას მკაფი ოპოზიციის არქონაში ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ თბილისიდან ელჩის გაწევა ხელისუფლების არაეფექტური გადაწყვეტილების შედეგია. ეს არის დემარში ხა, ჩვენ კიდე მადლობა მინდა უთხრა, რომ ბოლომდე არ გადაჭრა ყველა, ასე ვთქვათ, ხაზი ურთიერთობის საქართველოსთან აი ამ ვითარებაში. ეს იყო ბუნებრივი განცხადება და აქედან გამომდინარე ეს, თუ იმას გონია, რომ ამ შემთხვევაში მარტო ელს აკრიტიკებს და იმ პოზიციას, რაც ელს უჭირავს, ნუ ძალიან შეცდომაშია შესული. სანქციებს შეიძლება არ შეუერთდე, ნაწილს ან ნაწილს შეუერთდე, ან ახსნა, რატო არ უერთდები, მაგრამ როდესაც ერთდროულად თან იძახი, რომ უკრაინის ხელისუფლების პასუხისმგებლობა ნაწილობრივ ომი რო თავიდან ვერ აიცილა. თან კამპანიას აწარმოებ, რომ თურმე ეს ვითარება არის შესაძლებლობა შენი ბიზნესისთვის. ამას მოყვება ეს რეაქცია და ეს არის მორალური და პოლიტიკური კატასტროფა ჩვენი ქვეყნისთვის. ოფიციალური თბილისი მძიმე წუთებში უკრაინის გვერდით დგას. აცხადებენ მართლ პარტიაში და განმარტავენ, რომ უკრაინაში ომის შესაჩერებლად საქართველო მაქსიმალურად გამოიყენებს ყველა არსებულ მექანიზმს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ქართული ოცნების ლიდერებმა ისიც თქვეს, რომ ელჩის გაწევა საქართველოს მოსახლეობის შეურაცხყოფაა. ეს შეურაცხყოფაა არა მარტო ხელისუფლების ადმი, არამედ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილისადმი, რომელიც ყოველგვარი ანგარების გარეშე ლუკმას უყობს უკრაინის მოქალაქეებს, დაზარალებულ ძიმემდგომარეობაში მყოფ მოქალაქეებს. უკრაინამ
არ გაიწვია ელჩები იმ ქვეყნებიდანაც კი, რომლებიც აშკარად მტრულად არიან განწყობილი უკრაინის მიმართ, მაგრამ გაიწვია საკონსულტაციოდ საქართველოდან. პრეტენზია, როგორც ჩანს, თავად ბატონი დოლგოვის მიმართაც არის და შესაბამისად მოყვა რეაგირება დედაქალაქის მხრიდან, თუმცა ვიმეორებ, ეს არის უკრაინის შიდა საქმე. ვოლოდიმირ ზელენსკი მელჩი იგორ დოლგოვი კონსულტაციებისთვის თავდაპირველად 1 მარტს გამოიძახა. ამ გადაწყვეტილებიდან მალე კურიერმა ექსკლუზიურად გაარკვია, რომ გაწვევის მიუხედავად დიპლომატი თბილისში იმყოფებოდა. მეკითხარით ყველაფერი, რაც ჭირდებოდა. გთხოვთ, წაიკითხეთ ვენის კონვენცია და წადით აქედან. მაგრამ მხოლოდ ერთი კითხვა მაქვს. თქვენ უკრაინაში იყავით. აქ რატომ ხართ? საქართველოში უკრაინის ელჩის მოვალეობას ამ დროისთვის დიპლომატიური მისიის სხვა წარმომადგენელი ანდრეი კასიანოვი ასრულებს. თბილისის წინააღმდეგ აქტიურობს მოსკოვის რუსეთი ოკუპირებული ტერიტორიების შეერთების გეგმაზე გადადის. ვლადიმერ პუტინი რეფერენდუმის ჩატარებისთვის ემზადება ჰერსონის ოლქში, რომელიც ერთადერთი ადგილია უკრაინაში, რომელსაც ის 36-დღიანი ომის შემდეგაც აკონტროლებს. პუტინი ახლა ჰერსონის სახალხო რესპუბლიკის შექმნას აპირებს. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე უკვე კი სხვა გეგმები აქვს. დე-ფაქტო პრეზიდენტს ანატოლი ბიბილოვს კრემლმა საკუთარი რესპუბლიკის ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობაზე უკვე ათქმევინა უარი და ახლა ცხინვალის რეგიონის რუსეთთან შეერთების სქემაზე გადადის. რეფერენდუმი არჩევნების შემდეგ აჩანიშნული, რასაც ცხინვალის ქუჩებში წუხელ უკვე ზეიმობდნენ. როგორც ყოველთვის განსხვავებული განწყობა აფხაზეთში, რომელსაც კრემლის მთავარმა პროპაგანდისტმა მარგარიტა სიმონიანმა რუსეთთან არსებული საბაჟო გამშვები პუნქტები დაუწუნა. უკვე ნათელია, რომ მოსკოვის სოხუმისგანაც ისეთივე მორჩილებას ითხოვს, როგორც ცხინვალმა გამოავლინა, თუმცა აფხაზებმა უკვე განაცხადეს, რომ მათთვის დამოუკიდებლობა ამთავარი. ოსეთის გაერთიანება აუცილებელია. ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა ლიდერმა გეგმები დააკონკრეტა. ბიბილოვი რუსეთთან შეერთების შემთხვევაში ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ჩრდილოეთ ოსეთთან გაერთიანებას აპირებს. ჩვენ ალანია უკვე გვაქვს. ჩრდილოეთ ოსეთიც ალანიაა და სამხრეთ ოსეთიც ალანიის სახელმწიფო. ეს უკვე ერთი ალანიაა. როცა უკვე ვიქნებით რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში, იქნება პროცედურები, რომლებიც დაკავშირებულია სუბიექტების გაერთიანებასთან. დღეს სამხრეთ ოსეთს შეუძლია რუსეთის ფედერაციაში შევიდეს როგორც რუსეთის სუბიექტი. სამხრეთ ოსეთი ასე უფრო დაცული იქნება. ანატოლი ბიბილოვი ამ საკითხზე ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარებას გეგმავს. მისი თქმით, ეს იქნება სამართლებრივი ნაბიჯი, გახდნენ ისტორიული სამშობლოს რუსეთის ნაწილი. ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ინიციატივას ოკუპირებულ ცხინვალში მცხოვრებთა ნაწილი ასე შეხვდა. მორიგი არაკანონიერი გამოკითხვა რეგიონში ეგრეთ წოდებული არჩევნების, ანუ 10 აპრილის შემდეგ ჩატარდება. ანატოლი ბიბილოვის განცხადება გუშინ საღამოსვე რუსეთის მართველი პარტიის ედინაია რასიას ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. მიუხედავად ამისა, პუტინის პრესსპიკერი დღეს ამტკიცებდა, რომ კრემლი არავითარ მოქმედებას არ ახორციელებს, მათ შორის არც იურიდიულს. თუმცა დიმიტრი პესკოვმა მედიას უთხრა, რომ რეფერენდუმს პატივისცემით ეპყრობიან. ოკუპაციის პირობებში არანაირი რეფერენდუმს არ ექნება არანაირი იურიდიული ძალა. ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ინიციატივას მალევე მოყვა ოფიციალური თბილისის რეაქცია. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, საერთაშორისო აღიარებული ოკუპაციის პირობებში რეფერენდუმს არ ექნება იურიდიული ძალა. დავით ზალკალიანის თქმით, იკვეთება მცდელობა საქართველო ჩართული იყოს პროვოკაციაში. მუდმივად გრძნობთ, რომ არის მცდელობა, რომ ის მძიმე შედეგები, რომელიც ჩვენ ვიხილეთ 2008 წელში, კვლავ იყოს გამეორებული საქართველოში და საქართველოს კვლავ იყოს ჩართული პროვოკაციებში, ჩვენ ამას რა თქმა უნდა არ დავუშვებთ, რადგან ჩვენ ვართ თანმიმდევრული ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკის. დე-ფაქტო რეჟიმის ეგრეთ წოდებული ინიციატივა უკრაინის ომის ფონზე ქართულ პოლიტიკურ სპექტრში არავის გაკვირვებია. პარტიები თანხმდებიან, რომ ბიბილოვმა კრემლის გზავნილი გაახმოვანა. ამის საპასუხოდ ოპოზიცია ხელისუფლებისგან მეტად მკაფიო და აქტიურ პოლიტიკურ ნაბიჯებს ითხოვს. რუსეთის მხრიდან სრულ ანექსიაზე ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების საუბარი, რა თქმა უნდა, გასაკვირი არ არის ახლა განსაკუთრებით, მაგრამ ამ ხელისუფლების პირობებში ცხადია, ჩვენ ვხედავთ სრულმოქმედობას. არავით არის სამართლებრივი, საერთაშორისო სამართლებრივი საფუძველი ამ კლოუნადას, რომელსაც ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება და რუსეთის აგრესორი ეწევა, არ ექნება. უნდა ვიმუშაოთ, რომ ვიყოთ ეკონომიკურად წარმატებული, სოციალურად დაწყნარებული და გაწევრიანებული იმ ორგანიზაციებში, რომელიც ჩვენი საგარეო პოლიტიკის მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს.
Դեպակտո ռեժիմիս ինիցիատիվաս օկուպիրեբուլ ռեգիոնչի չանիշնուլ էգրեցոդեբուլ արջևնեպս ուկավշիրեպս մարդվելի գունդի։ Կարդուլի ոտցնեպիս ծևրեբի ացխադեբենրոմ ասետի ինիցիատիվեպս լեգիտիմացիա առակուս։ Հավիս տաված առանայի լեպերենդումս ուկուպրելու տերիտորը զրայմի լեգիտիմացի արգաչնի է, ակամդեցի ուղոմց տելով է վիտու գանխործի էլ է բուլի ասիտ սախից մի մարդովի դա, ամաս առանայիրի սամարդլեբրիվի շետեգի դատքոնդահարամսի։ Սխիրվալիս ռեգիոնիս, ոսախլովիսատույս առապերի առակտր, ուստետիս պետերացիիս տույսաց սակմաոտում ձիմ է իկնելակ, իդե վերթին աբիջիս կադատգմա, ասետի դոնիս, այրտաշորիսոս ամարդլիս, ասետի դոնիս դարգովիսատույս. Ոկուպիրեբուլի ծխինվալիսկան գանսխայովիտ էգրեցոդեբուլի ռեպերենդումիս չատարեպաս արկանի խիլավ են ապխազեցի։ Հեգիոնիս դեպակտո ռեժիմի ռուսետ ստրատեգի ուլ պարտնիորատ աղիարեպս թումցակվեղնիս շեմատգեն լոբաշի շեսուլա արսուրս։ Հուսետիս տավդոցույս ամնիստրով ուգրայինաս բիոլոգի ուրի լաբորատորի էբիս շեկնաշիկ իդևրդ խլադանաշավուլ էպս, Հուսետիս պետերացի իշե առաղբուլի ձալեպիս, ռադիացի ուլի, քիմի ուրի դա, բիոլոգի ուրի դացույս ճարեպիս խեմծղոնելի բիոլոգի ուրի երաղիս գամոգայն է բիս սապտխի արսեպովս։ Ենտագոնիս իդավ էրդի բիոլոգի ուրի պրոյեկտիտ, բիլիսի սլուգարիս ծենտրի սակմիանով իս գամոզիևաս տնդակավ շիրաբիտ գաչնդա, որիատաս տրամեցոս Հուսատի սագարեոս սակմետաս ամինիստրով մի մարդաս շերտեպուլիս ամ սակիտղսը ուրադղեպիս գամախույլաբիստույս դա աղնիշնարոն բիոլոգի ուրի քիմի ուրի երաղիս շեկնադած արմոյբա, ագձալուլի է էրովնուլիկ անոնդեպլոբիտ։ Սակարտելոս պարլամենտիս թանջդոմարեն բրիուսելշի վիզիտի դահաստրուլա, շալվա պապուաշուլի դղես բելգիիս ծարմատ գելուբիթի պալատիս պրեզիդենս տա սենատի սպիկեր շեխուտա։ Շեխոտիս դասուլեպիս շեմդեք մասպին զլեմակ իդայավերտխոգանա� Չյան ծխորով ձալիան ռթուլ պերիոչի պուտինիս ուկրայինաշի շեջրամ սոպլիո շոգշի չակդո Հուսետիս պետերացիա ավտոկրատի ուլի գաղտասատաց էրդկատ չէ ուծլիա գադացխույտոս ալբի միզեզիս գամո, շեիջրաս սխվակ արլամենտիս թամշտոմար է։ Չյանք սուրպս գավախրմավոց չյանիկ ավշիրի դա ուրդի էրթոբա սակարտոլոստան։ Չյանք ավգս ոտստահացիցլիանի էկոնոմիկ ուրի, դիպլոմատի ուրի, պոլիտիկ ուրի ուրդի էրթոբա դա չյանք սուրպս խազի գավուսվատ Չյեն ասաց խետավ տարիս իսրոմ, Եվրոկավշիրից տիլովցրոմ, շեզլեպիս զտակվարած ծրապի խոսիս բյուրոկրատի արոմելից Եվրոկավշիրից խարեսունայիքն ես գացեղուլի։ Հատքմոնդա չյենի իրվելի սակետխիտ ռացամդղի իմ դամոգիտ է ուլեպիսա, ռոմելի չույն գակս, ռած գամոյի խատեպա, ապսորդուր սոլիդարով աշի ուկրայինի խալխիստա, ուկրայինի ուրի սախեմցիպոս մի մարդի։ Կասուլի դղեպիս գանոլովաշի սակարտուլչի նարկոտիկեպիտ վաճրովիս ռուաս խոա դա սխոա պակտի գամովլին դա դակավովլում շորիս խութի նարկոտիկեպիս գասաղեպազի աղվանիլի։ Բաճորիս արյան պարգիգիս մետուալ ուրեդ Ամիս գարդա սազղարձի աղանելի է կալի ռոմլսած էկստազի սամասամ դեաբի սակարտոլոշի սխեղուլի չեմ ոգոնդա։ Հեկակ գետ հեկան բավիրոմ նարկոտիկ է բիտվաճրով դա ամտերտորիազը։ Մագնայիրթեմ ամիարիս։
Parkingis metal urism zime, dana shawzet hanam shomlev ma araperitsi angarda imisaro mormutstat hormetitlis mamakatis oredak, peliashulis kucha zedaka, escurierma iserter tilokatia ipala, sadats gamodiabis informati, daka buli narcotics kedda, ormutstat hormetitlis mamakatsi erter restaurantan, automan cannabis sadgom soritlis ganmaloba shidara jobda, praldebul savar autot, aqua conta samalavisadats, realizatis with gangutmil narcotics malavda, am territoria zeuk. Չատարդա սագամոձիեբ ողոնիցիեբեպից։ Կարեպերմեզ է ինպորմացի արբոլ։ Սագամոձիեբ մակմեդովի չատարդա մեր ուգործությանք։ Իվա ճանով։ Ոնա ախորդ որձելի ուշովդը մանա արիկ վարապերի եսիտ։ Արիցոտիտ միսի ամսակմենուկի շեսում։ Այս նաբարը, ամխայինգազը մուշովովովովով միգիոդա սախշ։ Սա էչ ոմոծրավովովի ակարշակի նիշնատ, այյ ուշովովովով մաստան կոնտակչին խոպի պիրեպիս։ Արմըցտ Սակմիս մասալեպիս մի խետույթ որմոցտը թորմտիցլիս մամակացից արսուշի նասամարցլևիա, իս ամետապսը դու միլիս ուպլեպաս իրջովս։ Չանաց արևի արի, թումցա նուն չու են ամետապսը մի բաչնիարով, ամիտ առապերի արդ դաստորդևա, չու են սաբոլու եսպերտիսի սպասուխի արգով, ճերկիտ է դասատգենի ար անիվթի երվեպի իկնա միզգան ամողևուր, տակավեպիս ռոս։ Ամետապսը սակմշի ծարմոտգենի մասալեպիտ արդ դաստորդեպարո ամաս Ախալգազրդա կալիս ադոկատմա կուրի էրթան դետալեպիս գախմա ուրեպա արիսուրվա։ Աղի արեպստուարը սխեղուլիտ սակարտոլոշի նարգոտիկի շեմոտ արաս։ Վիդան էրդի պիրի ուծխոք հեղնիս մոգալակ է դիդիոդենովիտ հերոյնից սամցրդի սոպել բաշի դակավես նարկորիալիզեպիս բրալդեպիտ հայխանես էրդի պիրի աճարաշի։ Սպիլի սետա ռեգիոն էպշի դակավը բուլեպս գանսակ ուտրեպի դիդիոդանովիտ նարկոտիկուլի սաշուալ է բեպիս, ու կանոնո շեծենա շենախված դա սիստեմատուրատ գասաղեպաս հետավեպիան, դանաշավուլի խուտիդան ոտցլամդ է ան ուվադո պատիմ ռոպաս իտուալիս Սակարդուլս պրեմիեր մինիստրի դղես կրիպտովալտույս կոմպանիա FTX դիջիտալ մարկետիս աղմասուլեբել դիրեկտորս Ռայան Սալեմիս շեխուտա, շեխոտրեզը ուրադղեպա գամախուլդա Սակարդուլոշի արսեպուս սայն ինվեստիցիո շեսածլեբլլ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 լ Կրիպտովալուտ ազեմամու շավեք ոմպանիս դելեգացիա սակարտոլշի արսեպուլի բիզնեզգարեմոգ աչնո էկոնոմիկիս մինիստրիս մուադգիլ եմա, չեխոդր ազեմ թավարի թեմա բիզնեսիս կետեպիսի մարդիվիս կուտխիտք Կոմպանիա FTX-ի արիս սայրթաշորիսո տեկնոլոգի ուրի կոմպանիար, ոմսա Սակարտոլոս պրեմիեր մինիտրի թեբերուալշի շեղթա Մյունխենիս ուսապտխովեպիս կոնպերենցի իսպարգլեպշի դղես կոմպանիս մենեջմենտի իմ կոպեպա ինվետիցիո կլիմատի, կանսակ ուտրեպուտալ խազի գավոսիտ իմ ուպիրատես ուպեպց հածգուակ ռելևանտուր սեկտորեպշի, հերթերթիմ թավարի ուպիրատես ուպարածգուակ ես արիս չյենի ծալիան կարգի բիզնես գարեմու, ամասեմատ է այս է թիմ սխույլի կոմպանիա դա ինտերես տա սակարտովոտի։
Statistikის ეროვნული სამსახური მორიგ კვლევას აქვეყნებს. საქსტატის ინფორმაციით, საქართველოს ეკონომიკა თებერვალში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 14.6% არის გაზრდილი. ზრდა ასახულია როგორც ტურისტულ, ასევე სხვა სექტორშიც. ექსპერტების ნაწილი მიიჩნევს, რომ საქართველო პანდემიამდე პერიოდის პოზიციას იბრუნებს. ეკონომისტები ლარის დოლარსა და ევროსთან მიმართებით გამყარებასაც ვარაუდობენ. ზის ტენდენცია შეინიშნებოდა პრაქტიკულად ყველა სექტორში. ოფიციალური მონაცემებით საქართველოს ეკონომიკა თებერვალში 14.6% გაიზარდა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა ასახულია თითქმის ყველა სექტორში. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით იანვარ-თებერვლის ეკონომიკური ზრდის საშუალო მაჩვენებელი კი 16.3% შეადგენს. განსაკუთრებით აღსანიშნავია დღეგეს გადახდელ საწარმოთა რუნვის მოცულობის და დამამუშავებელი მრეწველობის, ტრანსპორტისა და დასაწყობების, ენერგეტიკის, სასტუმროების, რესტორნების, უძრავი ქონებით ოპერაციების და სამთო მოპოვებითი მრეწველობის სექტორებში. ეკონომიკურ გუნდში საუბრობენ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს მაჩვენებლები 2022 წლის საშუალო შედეგებისთვის. ვიცე-პრემიერი ადგილობრივი რესურსის მაქსიმალურ გამოყენებაზეც აკეთებს აქცენტს. ეკონომიკის გაჯანსაღების პროცესია მთავარი ფინანსთა სამინისტროსთვის. ზოგადად იანვარ-თებერვალში არა მხოლოდ მთლიანად ეკონომიკა გაიზარდა და ეკონომიკის ფაქტიურად ყველა დარგში შეეხო ზრდა, ასევე ექსპორტიც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, მხოლოდ ადგილობრივი წარმოების ექსპორტი არის 62% გაზრდილი და მთლიანი ექსპორტი 60% გაიზარდა. მიუხედავად გამოწვევების, რომელიც რეგიონში შეიქმნა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ადგილობრივი რესურსების მაქსიმალური გამოყენება მოხდეს. ეკონომიკა საქართველოში გაჯანსაღებულია, ჯანსაღდება და ექსპორტზე მრეწველობაზე დაფუძნებული წინსვლა მნიშვნელოვანია ფისობრივად ეკონომიკის გამოჯობესების მიმართულებით. ასე რომ მომავალ თვეებში მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში მშვიდობა დამყარდეს, რომ ეკონომიკის ზრდის მაჩვენებლებს გამოჯობესების განახლების საშუალება მიეცეს. ეკონომიკის ზრდის მნიშვნელობაზე საუბრობენ ექსპერტებიც. მათი ნაწილი ამბობს, რომ საქართველო პანდემიამდე პერიოდის პოზიციას იბრუნებს. საქმიანობის თითქმის ყველა სფეროში მნიშვნელოვანი წინსვლა დაფიქსირებული, ბიზნეს აქტიურობის მატება, როგორც ახალი ბიზნესების სამოწყების, ისე ბრუნვის თვალსაზრისით და სამუშაო ძალის ბაზარზე აქტიურობის თითქმის 9%-იანი მატება. ამან მოქცა ის შედეგი, რაც დაფიქსირდა 14.6%-იანი ზრდაში. პარალელურად ლარი დოლარსა და ევროსთან მიმართებით მყარდება. 1 ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 8 თეთრი გახდა. დოლარის ცვლილებამ ეროვნულ ვალუტასთან მიმართებით გუშინდელთან შედარებით 2 თეთრი შეადგინა. თუმცა სავალუტო ჯიხურების უმრავლესობაში ღირებულება კიდევ უფრო დაბალია. რაც შეეხება ევროს, მისი კურსი 3 ლარი და 42 თეთრია. მოგეხსენებათ, იანვარ-თებერვალში 16%-ზე მეტი დაფიქსირდა ეკონომიკური ზრდა, ეს უკვე მეტყველებს ფუნდამენტურ ფაქტორებზე. ამას ემატება რუსეთ-უკრაინის ომის პირველადი შოკის გადალახვა, რომელიც პირველ ეტაპზე ქაოტურად ჯიხურებისადმი, ესე ვთქვათ, გაზრდილ მოთხოვნას განაპირობებდა. ეს ფაქტორიც დაძლეულია და შესაბამისად უკვე არსებობს პლატფორმა იმისთვის, რომ ლარი როგორც მინიმუმ დასტაბილურდეს და გარკვეული დოზით გამყარდეს კიდევაც. ექსპერტები უახლოეს მომავალში ეროვნული ვალუტის კიდევ უფრო მეტად გამყარებას არ გამორიცხავენ. სამეგრელოში საგაზაფხულო საბჭოები დაიწყო. ამასთან დაკავშირებით სოფლის მეურნეობის მინისტრის ზუგდიდისა და აბაშის მუნიციპალიტეტებს ესტუმრა. ყველაზე დიდი პრობლემა რეგიონში წლების განმავლობაში აზიური ფაროსანა და მისგან მიყენებული ზიანი, ამიტომ სამეგრელოში ფაროსანასთან მებრძოლი საკოორდინაციო მართვის ცენტრია გახსნილი. ამის გარდა მეწარმეებისთვის წამახალისებელი პროგრამებიც ხორციელდება. ტურისტული სეზონისთვის კი მარტვილის კანიონის რეაბილიტაციაა დაწყებული. ეს ბაღი საზღვრის პირას სოფელ რუხშია, რომელიც ზურაბ შარიას საკუთრება. მებაღეს აზიური ფაროსანას გავრცელების გამო ბოლო წლებში მინიმალური რაოდენობის მოსავალი ჰქონდა. მას შემდეგ, რაც სამეგრელოში თხილის გადარჩენის პროგრამა ამუშავდა, წარმოების გაფართოება შესაძლებელი გახდა. ფერმერი ახლა ნარგავებში უკვე საგაზაფხულო სამუშაოებს ატარებს. შესაძამი აპარატი რომ არის, წამლები რომ არის, რეკომენდაციები რომ არის, ყველაფერს თავის დროზე გვიტარებენ და ამ ხრივ ვაკოფილი ვარ. მალე დაიწყება წამლობები, აუცილებელია შევიტანოთ სასუქი. არის პრობლემატური საკითხები, ფერმერებს ბუნებრივია მუდმივად ჩვენ გვინდა, რომ ფასი სარეალიზაციო იყოს რაც შეიძლება მაღალი. ყველა
ღონისძიებას გავატარებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევამციროთ აზიური თაროსანზგან მექანებული ზიანი და ფაქტია, რომ ამას შედეგები გამოიღო და ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ გავზარდეთ მნიშვნელოვნად თხილის წარმოება, გავზარდეთ ასევე ექსპორტი დაახლოებით 115 მილიონი დოლარის ფარგლებში. აბაშაში აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო მართვის ცენტრიც გაიხსნა. მობილიზებულია შეწამლისთვის საჭირო 250 ერთეული დანადგარი. სახელმწიფო ბიუჯეტიდან პროგრამის ფარგლებში 31 მილიონი ლარია განსაზღვრული. მუნიციპალიტეტს გადაეცა ამასთან 140 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სასოფლო სამეურნეო ტექნიკა. ღონისძიებები ჩატარდება ორ ეტაპად. პირველი ეტაპი ეს არის მონიტორინგის სისტემის დანერგვა და გამოყენება ფაროსანას პოპულაციის და რიცხვნობის გასაგებად და შემდეგ მონიტორინგის საფუძველზე ჩატარდება ბრძოლის ღონისძიებები. ეს კი სამეგრელოში 8 ჰექტარზე გაშენებული ლურჯი მოცვის ბაღია. კომპანია West Best Blueberry პლანტმა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მეურნეობის მოწყობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო და დღეს ბაღი თანამედროვე სტანდარტებით არის აღჭურვილი. სახელმწიფო პროგრამით დანერგე მომავალი კომპანიამ ასევე მოაწყო სასათბურე მეურნეობაც, სადაც 750 კვადრატულ მეტრზე ლურჯი მოცვია გაშენებული. გვინდა ახალი სტანდარტები დავნერგოთ, დავიცვათ ყველანაირი გლობალგების სტანდარტის წესები და მოვიძიოთ არაბეთის გაერთიანებულ საემიროში, დუბაიში და ევროპის ბაზარზე გზები. მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ ფერმერებისგან მოვისმინეთ ეს საჭიროებები, რაც მათ აქვთ და ჩვენ მზად ვართ, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყოთ მათ და გავაგზავნოთ მათ მხარდაჭერა, რათა ფერმერებმა შეძლონ ხარისხიანი კარგი პროდუქციის წარმოება, რათა შემდგომ მიიღონ კომეტის შემოსავალი და გაიუმჯობესონ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. მარტვილის კანიონი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ტურისტული და ბიზნეს პროექტია. სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებით მიმდინარეობს სამიდე განათების მოწყობის საპროექტო სამუშაოები. ტერიტორიაზე იქნება შემოვლი თიწრიული ბილიკი და პანორამული გადასახედი პლატფორმა. დაგეგმილია დაახლოებით 500,000 ლარამდე ინვესტიციის განხორციელება. მივიღებთ ვიზიტორებს შევთავაზოთ კანიონში ახალ-ახალ ატრაქციებს ყოველწლიურად. ასევე დაგეგმილი გვაქვს სეზონის ბოლომდე გაკეთდეს მარტვილის კანიონში განათება, რომელიც ფაქტობრივად მოგვდინ საშუალებას, რომ ვიზიტორებს უმართოთ გვიან ღამემდე. საგაზაფხულო სამუშაოები სამეგრელოში აქტიურად მიმდინარეობს. სოფლის მეურნეობის მინისტრი ხობის მუნიციპალიტეტშიც ჩავიდა, სადაც სარწყავი არხები აქტიურად იწმინდება. ჩატარებულმა სამუშაოებმა კოლექტორში წყლის შეუფერხებლად გადინებას უნდა შეუწყოს ხელი. შედეგად 1050 ჰექტარამდე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობისა და საკარმიდამო ეზოების დატბორვის საფრთხე აღარ იქნება. დღეს საქართველოს პრემიერმა მოქალაქეებს რეფერენდუმის დღე მიულაცა. 31 მარტის რეფერენდუმმა მყარი საფუძველი ჩაუყარა თანამედროვე ქართული სახელმწიფოს მშენებლობას. ამ დღეს სრულიად საქართველო, მათ შორის აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მოსახლეობამ ხმამაღალ და მკაფიოდ განაცხადა სახელმწიფოებრივი აღდგენის გადაწყვეტილება. სწორედ ხალხის ნებითი ხელმძღვანელა უზენა ესმა საბჭომ იმავე წლის 9 აპრილს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტის მიღების აღებად. დათქვამია ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებაში. მთავრობის მეთაური ასევე წერს, რომ ეს გამარჯვება პირველ რიგში საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას დამსახურებაა, რომელსაც დღეს 83 წელი შეუსრულდებოდა. დღესვე ირაკლი ღარიბაშვილმა ზვიად გამსახურდიას ხსოვნას პატივი მიაგო, ის მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში იმყოფებოდა. ათას 1991 წლის 31 მარტი ისტორიული დღე, როდესაც ქართველი ამომრჩევლის 98%-მა ხმა თავისუფლებას და დემოკრატიული სახელმწიფოს შენებას მისცა. ეს იყო უკანასკნელი რეფერენდუმი, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიაზე აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ჩათვლით ჩატარდა. შედეგები მოსახლეობისთვის ცნობილი 9 აპრილს გახდა, როდესაც ზვიად გამსახურდიამ საქართველოს მოქალაქეებს ცნობილი სიტყვებით მიმართა. თანახმა ხართ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის დეკლარაციის შესაბამისად. სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის შესახებ რეფერენდუმზე გამოტანილ ამ შეკითხვეს პასუხი დიახ ამომრჩეველთა 98%-მა გასცა. რეფერენდუმი, რომელიც 1991 წლის 31 მარტს ჩატარდა, საქართველოს მოქალაქეებისთვის იყო შესაძლებლობა, რომ მათ საბჭოთა მემკვიდრეობაზე ეთქვათ უარი, წართმეული დამოუკიდებლობა დაებრუნებინათ და გაეგრძელებინათ დემოკრატიული სახელმწიფოს შენება. შედეგების გასაჯაროებამდე ისტორიული მოვლენის შესახებ ყოველდღიურად იწერებოდა ბეჭდურ მედიაში. გაზეთი საქართველოს რესპუბლიკა. 31 მარტი. მოუთმენლად ელოდა ამ დღეს საქართველო. თავისუფლების მოყვარე და სამშობლოს ბედზე დაფიქრებული ყველა ადამიანი.
ალბათ ამიტომ იყო დილიდანვე რომ მიაშურეს მოქალაქეებმა საარჩევნო უბნებს და კეთილ სინდისიერად მოიხადეს მამულიშვილური ვალი. რუსული მედია კი უწყებოდა რომ რეფერენდუმის დადებითი შედეგებით ყვილის დღედ აღიარებულ 1 აპრილს გახდა ცნობილი და სიმართლეს არ შეესაბამებოდა. თუმცა საბჭოთა იმპერიალისტური პროპაგანდით ნასაზრდოები ახალი ამბების სიცრუე 9 აპრილს გამოაშკარავდა, როცა 3.200.000-ზე მეტი ამომრჩევლის გადაწყვეტილების თანახმად 70-წლიანი საბჭოთა ოკუპაციის გათავისუფლების შესახებ უზენაესმა საბჭომ ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მოუკიდებლობის აღდგენა მიულოცა. აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. ამ გამოსვლის შემდეგ საქართველოს კონსტიტუციის პირველ მუხლში ჩაიწერა. საქართველო არის დამოუკიდებელი, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო, რაც დადასტურებულია 1991 წლის 31 მარტს ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე. მათ შორის აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში ჩატარებული რეფერენდუმით და 1991 წლის 9 აპრილის საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით. თუმცა ზვიად გამსახურდია ქვეყნის დამოუკიდებლობაზე ხმამაღლა საუბარი რეფერენდუმის ჩატარებამდე რამდენიმე თვით ადრე დაიწყო, მაშინ როდესაც საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე დაირჩიეს. ჩვენ გსურს რეალური დამოუკიდებლობა, რასაც სჭირდება საფუძვლიანი შემზადება იურიდიულ სამართლებრივი, პოლიტიკური და ეკონომიკური თვალსაზრისით. ქვეყნის პირველი პირი რეფერენდუმის ჩატარების შემდეგ მალევე გახდა, თუმცა პრეზიდენტის სტატუსამდე იყო დაპატიმრებების სერია და მუდმივი დაპირისპირება საბჭოთა რეჟიმთან. პირველი შემთხვევა 1956 წელს უკავშირდება, როცა მეგობრებთან ერთად თბილისის ქუჩებში საბჭოთა კავშირის მიერ უნგრეთში სისხლიანი ინტერვენციის დაგმობის პროკლამაციები გამოაკრა. დისიდენტური საქმიანობისთვის დააკავეს 77 წელსაც. ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი 80-იან წლებში გამართული თითქმის ყველა აქციის მოთავე იყო, მათ შორის 9 აპრილისაც. ზვიად გამსახურდია თანამოაზრეებთან ერთად თავისუფლების იდეისთვის, იმ აგრესორის წინაშე იბრძოდა, რომელიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ცოცავი ოკუპაციის ავტორია და რომელიც უკრაინაში უკვე ერთ თვეზე მეტია, ყოველდღიურად კლავს ბავშვებს და მშვიდობიან მოქალაქეებს. 4 სცენა, 80-ზე მეტი შემსრულებელი და 3 დღე. 2 წლის შემდეგ თბილისი ოფენიარი მსმენელის მისაღებად ემზადება. ქვეყნის ყველაზე მასშტაბური საფესტივალო ღონისძიება უკრაინის გარშემო ერთიანდება. უკრაინული როკ ჯგუფი ოკეანელზი მალე ქართულ მსმენელს უკვე ლისის ტბის სცენიდან მიმართავს. წელიდან ოფენიარზე უცხოელ მუსიკოსებთან ერთად ქართველი არტისტებიც იქნებიან. იმით, რასაც ეს კაცი აკეთებს თავისი ქვეყნისათვის. ეხლა და ბუნებრივია, ხო ესეთ არ იყო ეს ჩვეულებრივი წყნარი მოლაპარაკებები, იმიტომ სამწუხაროდ დრო არ არის ეგეთი, მაგრამ ძალიან იოლად გავუგეთ ერთმანეთს და იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თავარი ამოსავალი წერტილი ყოველთვის ის იყო, რაც შეიძლება მეტი გემოვნების მენელისთვისზე იყოს მორგებული ოფენიარის ლაინაპი. ამიტომ გვაქვს 4 სცენა, ამიტომ გვყავს აბსოლუტურად განსხვავებული მუსიკალური კატეგორიის, ჟანრის და მიმართულების ჯგუფები და არტისტები. თავისუფლება, მრავალფეროვნება, ადამიანის თანასწორი უფლებები. ეს ის მთავარი იდეა და ღირებულებებია, რომელთა გარშემო ყოველწლიურად ათასობით ადამიანი ერთიანდება. თბილისი ოუფენ ეარი 2 წლიანი პაუზის შემდეგ წელს მთავარი გამოწვევის წინაშე დგას. რუსეთ-უკრაინის ომი, მხარდაჭერა უკრაინას და უკრაინელ ხალხს. ეს თბილისის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალის მთავარი დევიზია. თბილისი ოუფენ ეარი თავისი იდეით და ღირებულებებით დაფუძნებულია ებულია თავისუფლებაზე. ჩვენ ფესტივალზე მოსული ადამიანები სწორედ აი ამ იდეის გარშემო მუსიკალურობასაც თავი დავანებოთ, ამ თავარი იდეის გარშემო ერთიანდებიან. პირველი გაყიდვებიდან შემოსული თანხის ნაწილი გადაირიცხება უკრაინის მხარდასაჭერ ფონდში. 2022 წელს მუსიკალურ ფესტივალს სხვადასხვა ქვეყნიდან ცნობილი არტისტები ეწვევიან. Alt J, Cigarettes After Sex, Roba Grumi. ეს ის მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ქართველი მსმენელი ივნისში თბილისი ოფენ ეარის მთავარ სცენაზე შეხვდება. საერთაშორისო არტისტებთან ერთად თბილისი ოფენ ეარზე ქართველი მუსიკოსებიც წარსდგებიან. მუსიკოსები ერთი იდეით ერთიანდებიან მხარდაჭერა უკრაინას. მათი მთავარი იარაღი ბრძოლაში მუსიკალური შემოქმედებაა.
Աստիկո դղանդել դղը 31 մարդի դա կուրիերի ծխասարձ են։ Թկանգելիտ կուրիերի պիեսի դա կուրիերի սախալի եկսկլուզի ուրի կադրևի գատավի սուպլեմուլի իրպենի դան։ Չոնքի դղը սամիտու ասուլ